2026 მშვილდოსანი, ზოგადი მიმოხილვა, ვნახოთ რა გვაქვს. წლის დევიზი. სიკეთე ქენი, ქვაზე დადე, გაიარე, წინ დაგხვდება. პრინციპში მე პირადად არც მინახავს ბოროტი მშვილდოსანი. ყველამ ვიცით თუ როგორი იღბლიანებიც ხართ, რადგან იუპიტერი გფარველობთ. იუპიტერი კი იღბლის მოტანას ნიშნავს. როგორ ფიქრობთ, 2026 წელი რას გთავაზობთ? ყველაფერს სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. თქვენი ისედაც სწრაფი ტემპი კიდევ უფრო აჩქარდება. ოღონდ გაითვალისწინეთ, აღარ იმუშავებს უპასუხისმგებლობა, ზედაპირული მიდგომები. პირიქით ამ წელს ყველაზე მეტად გევალებათ არა არიდოთ თავი სერიოზულ მოქმედებებს, მიდგომებს, ხედვებს. და თუ ამას შეძლებთ, ეს წელი თქვენია, იდეალურია და ჩათვალეთ, ყველაფერს მიიღებთ, სიყვარული გინდათ, გექნებათ, ფული გინდათ, გექნებათ, სადმე წასვლა გინდათ, წახვალთ. ყველაფერი რისი მიღებაც გინდათ, გექნებათ. მთავარია სერიოზული მიდგომები გქონდეთ ყველასთან და ყველაფერთან. მადლი, რომელიც უკან დაგიბრუნდებათ, ყოველი გაცემული სიკეთე ანაზღაურებადი გახდება. არა იმიტომ, რომ მოითხოვთ, არამედ იმიტომ, რომ მოგეცემათ. იმიტომ, რომ იმსახურებთ. იმიტომ, რომ ამ ყველაფერს კიდევ უფრო დაიმსახურებთ, თუ კი პასუხისმგებლობას გაზრდით მიდგომებში. ადამიანებთან თუ მოვლენებთან. წარმატებულ და ბედნიერ წელს გისურვებთ ყველას..